მოგესალმებით, პატვიცემულო მუსიკის მასწავლებლებო. ვაგრძელებთ კომპიუტერული პროგრამა LMMS, სადმე მიწვნივ სასწავლო ვიდეო ციკლს და გთავაზობთ ამ ციკლის მეორე გაკვეთილს, რომელსაც ჩვენ პირობითად დავრკმევდით, როგორ დაიწყო მუშაობა პროგრამა LMMS-ში. მას ასე დავიწყოთ. ჩვენს წინაშია პროგრამა LMMS-ის ინტერფეისი. თქვენ აქ ხედავთ რამდენიმე ფანჯარას. მინდა თქვენი ყურადღება მიაქციო ამ ორ ძირითად ფანჯარას. ერთი არის Song Editor-ი და მეორეს ეწოდება Beat Bassline, Bassline Editor. მოდით გამიხილოთ ფანჯარა Song Editor-ი. გავშალოთ Telegram-ზე. Song Editor-ის ფანჯარაში თქვენ ხედავთ ასეთ რამდენიმე ბილიკს. სხვადასხვა ბილიკებია, ამ სხვადასხვა ფუნქცია გააჩნია. ერთ-ერთი ბილიკი, რომელსაც აი მაგალითად ზვანე ნოტი ახატია, ეს არის სემპლების ბილიკი. სემპლი მოგეხსენებათ არის, ითარგმნება როგორც ნიმუში. ამ შემთხვევაში ეს არის მუსიკალური ფრაგმენტი ან ბგერა, მარტო ან რაღაც ხმის მონაკვეთი. ყველაფერი ის, რისგანაც აიგება მუსიკალური კომპოზიცია, მუსიკალური კოლაჟები. სემპლი შეიძლება იყოს სხვადასხვა ხანგრძლივობის. შეიძლება იყოს ძალიან მოკლე, ერთი მოკლე ბგერის გრძლიობის. შეიძლება იყოს საკმაოდ მოზრდილი მუსიკალური ფრაგმენტი. აი მოზრდილი მუსიკალური ფრაგმენტებისგან შეიძლება შეიქმნას სწორედ მუსიკალური კოლაჟი. შედარებით მოკლე მუსიკალური ფრაგმენტიდან ან უბრალოდ რაღაცა ხმებისგან შეიძლება შეიქმნას რთული ორიგინალური მუსიკალური კომპოზიცია. სემპლები თვითება აი ამ მუსიკალურ ბილიკზე. მუსიკალურ ბილიკზე სემპლის ატვირთვა ხდება რამდენიმე სხვადასხვა ხერხით. ერთ-ერთი ხერხი ხდება ბილიკზე გარკვეული სივრცის მონიშნით. მიგვაქვს კურსორი ბილიკთან და თაგვის მარცხენა ღილაკის დაჭერით მოვნიშნავთ სივრცეს. ეს მწვანე ოთხკუთხედია. კურსორი ამ სივრცეზეა და კლავ თაგვის მარცხენა ღილაკის ორ მაგიდს კაპით ვიძახებთ კომპიუტერიდან რაიმე აუდიო ფაილს. ახლა მე შევდივარ ჩემ კომპიუტერში და ვიპოვობ იმ ფაილს, რომელიც მე მჭირდება. აი ეს ერთ-ერთი ფაილია, მოვნიშნე, ვაჭერ relax open და ფაილი ითვირთება ამ სივრცეში. ამჟამად ის სემპლის სახით ჩნდება კომპიუტერის მონიტორზე. როგორც ხედავთ, სემპლი საკმაოდ ვრცელია. ასეთი ვრცელი სემპლები თქვენ შეიძლება გამოგადგეთ მხოლოდ მუსიკალური კოლაჟების შექმნის დროს. აი მუსიკალური კომპოზიციებისთვის ნაკლებად მოსახერხებელია ასეთი მოცულობის სემპლების გამოყენება. მოდით მოусმინოთ ამ სემპლს.
როგორც შეამჩნიეთ, საკმაოდ ფუტურისტული ჟღერადობის სემპლია. ეს გახლავთ ფრაგმენტი, გამოჩენილი ფრანგი კომპოზიტორის ოლივიე მესიანის ნაწარმოებიდან. მოგეხსენებათ, ოლივიე მესიანს ძალიან უყვარდა უჩვეულო ჟღერადობები და ხშირად იყენებდა თავის ნაწარმოებში ახლად შექმნილი ინსტრუმენტების ხმებს. კონკრეტულად ამ ფრაგმენტში ჟღერს მე-20 საუკუნეში შექმნილი ინსტრუმენტის მარტენის ტალღების ხმები. მოდით ავტვირთოთ უფრო მოკლე სემპლი. ამისთვის ჩვენ უნდა შევქმნათ ახალი მუსიკალური ბილიკი. ჩვენ მიგვაქვს კურსორი აი ამ ღილაკთან, სადაც არის გამოსახული მწვანე ნოტი და პლუსი. აქვე ინგლისურად წერია add sample track, ანუ დავუმატოთ ახალი ბილიკი სემპლებისთვის. ვაჭერთ ამ ღილაკს და აი გაჩნდა ახალი სემპლების ბილიკი. კვლავ მოვნიშნოთ სემპლისთვის სივრცე. ხოთ ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიძახეთ ფაილს არა კომპიუტერიდან, არამედ გამოვიყენებთ სემპლებს, რომელიც ახლავს თავად LMMS-ის პროგრამას. იახ, LMMS აქვს თავისი ბაზა სემპლების, რომელიც ინახება აი აქ. ეკრანის მარცხენა მხარეს არის ღილაკი, რომელზედაც გამოსახულია ნოტი, და თუ კურსორს მივიტანთ, აქ ქვემოთ დაიწერება My Samples. ვაჭერთ აი ამ ღილაკს და ჩნდება ფანჯარა, რომელშიც წარმოდგენილია სემპლების სია, ჩამონათვალი. აქვე მინდა თქვა, რომ ეს სემპლების სია შეიძლება გავამდიდროთ. ეს პროგრამა იძლევა ამის საშუალებას. თუ როგორ შეიძლება პროგრამაში შეტანა ახალი სემპლების, ამაზე ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ. ფოლდერ birds, რომელსაც ფრინველები ქვია, აიქიდან შევარჩიოთ ერთ-ერთი პატარა მოკლე სემპლი. აი მოვნიშნოთ ეს სემპლი, აი გაჟღერდა კიდევაც ეს სემპლი. დავაჭიროთ თაგვის მარცხენა ღილაკს, აი ამ ღილაკზე დაჭერით და დავათრიოთ ეს სემპლი აი ამ მონიშნულ ადგილას, და ეს სემპლი უკვე ჩაჭდა. ახეთ როგორი მოკლე სემპლია. ჩვენ შევარჩიოთ ფრინველები, იმდენ რამდენადაც თავად მესიანს ძალიან უყვარდა ფრინველების ხმები და ამ თემაზე ბევრი ნაწარმოები აქვს შექმნილი. მოდით აი ამ სემპლს კიდევ ერთი სემპლი დავუმატოთ. მოვნიშნოთ კიდევ რამდენიმე ადგილი ბილიკზე. არის ბატონო. მოვნიშნოთ სემპლების ბაზაში ერთ-ერთ სემპლს, სამპლი. დავაჭიროთ თაგვის მარცხენა ღილაკს და გადავაკვირდით აქ. და აი კიდევ ერთხელ გადავაკვირდით აი აქ. ბატონო. ახლა ჩვენ შეგვიძლია გავაჟღეროთ ყველა სემპლი ერთად. ამეთანხმებით, რაღაც გარკვეულ განწყობას ნამდვილად ქმნის ესეთი უჩვეულო კომპოზიცია.
ჩვენ გავეცანით საბაზო ოპერაციებს, რომელიც აუცილებელი არის იმისათვის, რომ შევკნათ კომპოზიცია Song Editor პანჯარაში და ამ გაკვეთილზე ჩვენ ფიქრობთ საკმარისი ინფორმაცია მოგაწოდეთ Song Editor პანჯარასთან დაკავშირებით. ახლა კი განვიხილოთ მეორე პანჯარა. რა ფუნქცია აკისრია Beat Bassline Editor პანჯარას? ამ პანჯარაში იქნება ისეთი სემპლები, რომლებიც მრავალჯერ გამოიყენება მუსიკალურ კომპოზიციაში. როგორც არის რიტმული ფიგურაციები, მრავალჯერ გამოიყენებადი მელოდიური სვლები და ასე შემდეგ. ერთი და იგივე სემპლის მრავალჯერ ჩატვირთვა ძალიან ამძიმებს კომპოზიციის შექმნის პროცესს. და Beat Bassline Editor-ი ადვილად აგვარებს ამ პრობლემას. მოდით ნახოთ, როგორ ხდება ეს. გავშალოთ Beat Bassline Editor-ის პანჯარა Telegram-ზე. სემპლის შესაქმნელად უჭირდება პანჯარაში აუდიო ფაილის ჩატვირთვა. უნდა აღინიშნოს, რომ Beat Bassline Editor პანჯარაში აუდიო ფაილი მხოლოდ პროგრამაში არსებული სემპლების ბაზიდან იტვირთება. ამიტომ ჩვენ უნდა შევიდეთ პროგრამის სემპლების ბაზაში. აი აქედან ავტვირთოთ აუდიო ფაილი. ჩვენ გავხსენით დრამის ფოლდერი, დასარტყამ ინსტრუმენტების სემპლები აქვს მოთავსებული. ავირჩიოთ ესეთი სემპლი, მივიტანოთ კურსორი აქეთ და თაგვის მარცხენა ღილაკის ორმაგი დასკაპუნებით სნით სემპლის ბილიკს. აი პანჯარაში გამოჩნდება სემპლის ბილიკი. მაგრამ ბილიკზე აუდიო ფაილი ჯერ არ არის ჩატვირთული. აი მე თუ დავაჭერ ღილაკს დაკვრა, არაფერი არ გაიჟღერებს. ესე იგი. თავად აუდიო ფაილის ჩატვირთვა ძალიან მარტივად ხდება. ჩვენ მიგვაქვს კურსორი ბილიკის ნებისმიერ ადგილას და თაგვის მარცხენა ღილაკის დასკაპონებით აი გააქტიურებთ სემპლს. მოდი განვალოკოთ სემპლი გარკვეული თანმიმდევრობით, ისე რომ გამოვიდეს რიტმული ფიგურაცია. Вот. А вот мос минут როგორ ჟღერს ესა? ეს არის საბაზო რიტმული ფიგურაცია. ვიდრე ჩვენ ახალ ბილიკს ჩავტვირთავთ, ჩვენ ვაჭერთ ამ ღილაკს და ჩავკეცო Beat Bassline-ის პანჯარას და შევხედოთ Song Editor-ის პანჯარაში და აი გამოჩნდა ორი ახალი Beat Bassline-ის ბილიკი. ჩვენ ხვდებით აი ამ სიმბოლოს მიხედვით, რომ ეს არის Beat Bassline-ის ბილიკები. ხოლო Beat Bassline Editor-ში ჩვენ ახლა ჩავტვირთავთ ახალ სემპლს და თაგვის ორმაგი დასკაპუნებით გამოჩნდა ისე ახალი ბილიკი. ალე გამოგვადგება.
დავაკეთოთ ეს სემპლი შემდეგი თანმიმდევრობით. ასევე კიდევ ერთი დავუმატოთ. რაც მაგალითად ეს ისე ორმაგი წკაპი თაგვის მარცხენ და უნდა გამოჩნდეს ახალი რიგი და არ გამოჩნდა, აი ახლა გამოჩნდა. ახლა კი ის გადარჩენია song editor პანჯაში განვათავსოთ beatbox line editor-ის პილიგზე სემპლები ერთი სემპლი სუდი იგივე გავაკეთოთ აქაც ასე მოდით ნახოთ რა გამოვიდა. ჩვენ შეგვიმეთ მოკლე კომპოზიცია, უბრალოდ ამას ჩვენ მუსიკალურ კოლარს უფრო დავარქმევდით. გავეცანეთ სხვადასხვა საფაზო ოფციებს. განვიხილეთ ძირითადი ფანჯრები. ნება მომეცით ეს გაკეთილი დავასრულო. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ყურადღებისთვის.